ხო. იმ დღეს იყო ჩემთან მოსული სტუმარი. და ამბობ. სტუმარი იყო მოსული და ჩემმა ძაღლმა უკბინა, არ ვიცი ახლა რატო უკბინა, საჭმელი დააკლდა. რომელმა? ჩემმა ძაღლმა. ა, შენმა, ხო. ხო. უკბინა და რატო უკბინა ვერ გავიგე, საჭმელს ვაჭმევ მაგას მე ყოველთვის კვირაში ერთხელ. ხო და რა ვიცი რატო და მე შინი ან ცოფი არ იყოს, ან ცოფიანი, ან რაღაცა კაცო და. ეგ არ არის სერიოზული ამბავი, მოიყვანებ ნახავ მერე და. მოყვანილი. მოიყვანე მერე. შემოდი! ცოფი თუ არ გავაკეთებ იმას. შემოდი! ან თავი მოგეჭრა წამოგეღო ცოცხალი. ა? ეს არის ძაღლი? არა კაცო, ეს არის სტუმარი. ა, სტუმარი, მერე დააჯინე რა დამიჯახი აქ. რაც მე მეხედე, ქუთუთე ჩამოვიტე ერთი ქუთუთე. ა? აუ, როგორ გრძნობ თავს, გაგანკალებს? შენ ბოდიჩი, აქეთა ხარ? ისა ერთი წუთი ახლა მომისმინე, გაგანკალებს? ისა ბაბა ბაბი დაიკავე! კარი. მაცალე. დაწყნადე. შენ კარი. რა გინდა? გადი იქ, გადი, გადი ძაღლი. გადი, გადი ძაღლი იქ. გადი ძაღლი. ვასო! გადი, გადი იქ, გადი. ვასო! ვასო, ვასო! გადი იქ, გადი ძაღლი. გადი გაღე, გადი. გაღე, გადი ძაღლი. გამოვუგდე! ხორცი გადი, გადი.